ხო, საღა ჩემმა ერთმა გაცემა ვუქნავ, შეიძლება გულით მოვიდეს რა. მიდი რა ზმურათ რა, ჩემ თავს გაფიცე, ჩემ დატირე. რა გაწეთებული ხარ ო სახეზე? ბიჭო, რა ცხელა ხოლმე ეს ლოყები მიწიყრიმელები მიწითდება, გოგალო, სიმონ. არა, გიხდება ეს მას. ხო, მე ლამაზი გოგო ვარ. მე ვარ მშვენიერი. მთლიანად გამოჩნდი ერთ ძამით. არა, მაგას მანზე ხარ? რატო არა, ძმა, როცა შესაძლებლობა გვაქვს. მაჩუქებ შარვას. მაგეთ მაჩუქე, ძმა, ეს ერთმანეთ სახელი მაჩუქე მქვია, ბრატ. აუ, მე მაჩუქე და დაგემახსოვრე სიკვდილამდე და შენ რო გაჩუქო შეიძლება სხვამ წაგართვას. ლუკინას მაგ. ბიჭო, რატო წერთ ეგეთ რაღაცეებს, ტო მაგრატი ხავს, რა ბაზარია, ანუ არ შეიძლება ეხა. ჯერ თუ რამის თქვა გინდა ძმა, გადადი და პირადში უთხარე, ზურგს უკან ბაზარი რა პროჭოვაა, ძმა კაც, ხო არ გეშლება რამე. ზუგსუკან ჩემზე ბოზები ჭორიკნობენ ზოგადად. ხო და ბიჭო, ბოზები ჭორიკნობენ, როგორ კაცმა გამოატარა ძმა და თუ რამის თქვა გინდა გადადი დაებაზრე. გამოვატარე კი არა, დავადევი დედამისებს, გოგო სახეზე. არა, ბიჭო, კაც არ ასწორებს ეგეთ რაღაც ახლა თუ რამის თქვა უნდა მოვიდე დაგიწერო ძმა კაც. მე შენი ნადია და მეგობარი ვარ. დედამისების დავაკრევიებ სალამოს. აი, შო ხა შეაგინე მორჩა არ უნდა ხა. აბა რა შევაგინე რა ასრულება მინდა ხა ტაქსუეზე საცხოვრობენ რა ბოზიშვილი. გოგოლა დაგვინდე ჩემო ბედია გამეკოპარო. დამახატიებ ტატუებს გოგო? სადა გახატინო ძმა, ამას ფული უნდა უფასოდ მე არ მახატება ჩემო ძმა კაცი. არა ფულზე მე გართულება მაგთვა გითხარი შენ შემოგვევლე თუ რაშია საქმე და მე ჩემეტი დამხატავი ვერავინ ვერ ნახე რომ განახინოს დამხატავ. მე არ მეთქვია ახლა მასე მე დამხატავები კი არა ისე მე მაგარი ტატუ მასტერები მყავს ძმა კაცი. ბიჭო ქუთაისში ეგ ჩემს მაგაც აქვს მანქანა სიმონ დაგახატაო მითხრა მაგრამ მე ახლა პატარა მანქანა ახლა მე თავაწყობ ეგრე იმითი რა ქვია. მე მინდა იმარი რომ დამახატოს რასაც ქვია დახატვა თუ არა ახლა მიჯღაპნილი ისევ ჯღაპნის. ხო და გეუბნები დაგაკვალიანებთ ხო ძმა კაც. მომწერე კაროჩე და გეტყვი ვისაც უნდა მიწერო ბრატ. არ მინდა ქუთაისში დავიხატავ აგერ რაც დავითა დამახატავ. მაშინ მამაქალაქში დაიხატე ახლა დედაქალაქში დახატულის დედა არ ვატირე ძმა. დედაქალაქი ზოგადად ახლა მანდილასნები არა ახლა დასალაპარაკო ახლა ჩემ. ვენდეტა. დაეწყაბუნეთ ბიჭო 11 ვინი არ წაიღო სამ გოგომ სიმონ თორე ევედევნები ტომი და ჯერი როა ხო იცი? ტომი და ჯერი როა იმასა ეგედევნები სიმონ. იმედევნებ რა, ჩვენაირები ამყოლია. მეც ერთი გოგო არის შემოსული, არის ფუფსელა აწერია უნდა დაუბლოკოს. რატო ბლოკავ ხალხს გოგოლა? რა ვერ გვაუგენ ვაფშე პირველ მეგობარს. One შენი აზრი მაინტერესებს და მომისმინე ყურადღებით. როგორ? შენი აზრი მაინტერესებს და ყურადღებით მომისმინე მეთქი. ისმე ბრატ. ანუ ჩვენ რომ მაგარი მეგობრები ვიყოთ, შენი მტერი ჩემთვის ჩემი ვინ არის? შენი მტერი. შენი მტერი ჩემი მტერია მეგობრობაში, ეგრეა ძმაკაცობაში და ახლობლობაში ახლა და. შენი მტერი ჩემი. როცა არ ითვალისწინება შენსაც ვაფშე არაფერს და კიდიათ, მაშინ რა ხდება? როცა აჯვან, ვინც ჩემს არ ითვალისწინებს, ყველა ყლეა ძმაკაც. იასა, მაგრამ მინდოდა, მაგრამ ე გოგო ისე ჩემი ყველას. გოგოლა აგეხათ 11 ვინი გოგონ. ეს ვინ ერთ დამით არ გამაწყვეტიო რომ საუბრობ. ეს გოგო ფორცელი არის ჩემი და. მაგრამ გაბრაზებული რო ვარ ახლა პატარა მეც ხო ანუ ჩემი ნერვები ხო მაგ კაცო პატარა ხანი დაბლოკავ მე სახვალზე ხარ. აა.